სახელმწიფო ზრუნვისა და ტრაფიკინგის მსხვერპლთა დაზარალებულთა დახმარების სააგენტომ ერთი წლის საქმიანობაში აჯამა. სააგენტოს დირექტორმა მერი მაღლაფერიძემ ყურადღება გაამახვილა დეინსტიტუციონალიზაციის პროცესზე, სოციალურ მუშაობაზე, სექსუალური ძალდობის მსხვერპლი ბავშვებისთვის ინტეგრირებული სერვისის გახსნასა და სამომავლო გეგმებზე. მისი თქმით, დასრულდა ჩვილ ბავშვთა დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი და იქნება ოჯახის გარემოზე დაფუძნებული ალტერნატიული ზრუნვის მომსახურებები. ერთ-ერთი სიახლე, რომელსაც მერი მაღლაფერიძემ ხაზი გაუსვა, ქალთა მიმართ ძალდობის ან ოჯახში ძალდობის მსხვერპლთათვის კომპენსაციის გაცემის წესის დამტკიცება. ერთ-ერთი უმთავრესი მიღწევა ბუნებრივია არის ის ახალი სერვისები, რომელიც სააგენტომ გახსნა, მათ შორის ბავშვთა სერვისები, ეგრეთ წოდებული ბარნახუსის მოდელზე აწყობილი სოციალური სარეაბილიტაციო ცენტრი, რომელიც ემსახურება ერთი ფანჯრის პრინციპით სექსუალური ძალადობის მსხვერპლ ბავშვებს, ისევე როგორც დამატებითი თავშესაფრები და კრიზისული ცენტრები, რომელზეც სააგენტო წლების განმავლობაში იმუშავა. აქ მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული აღნიშვნისთვის იყო, ვთქვათ, როგორც სექსუალური ძალადობის მსხვერპლ ბავშვებზე რეაგირების ინსტრუმენტი, ასევე ვთქვათ, ის განსაკუთრებული სერვისი, რომელიც სექსუალური ძალადობის მსხვერპლ ბავშვებისათვის წელს უკვე მოქმედეთ, ასევე თქვა სუიციდის პრევენციის დოკუმენტი და სხვა მნიშვნელოვანი სტანდარტები, რომლითაც ზრუნვის სააგენტო მომდენო წლებში გააგრძელებს ფუნქციონირებას. აღსანიშნავია ის, რომ დაემატა კიდევ ორი კრიზისული ცენტრი არსებულ მომსახურებებს თელავსა და ზუგდიდში, რომელიც მომავალი წლიდან ამოქმედდება. ასევე მიმდინარეობს მუშაობა ახალ თავშესაფარზე თბილისში. მოგეხსენებათ, რომ თბილისი ეს არის ყველაზე მოთხოვნადი ადგილი ამ ტიპის მომსახურებებისთვის, შესაბამისად ძალიან კარგი სიახლეა, რომ ეს ჯამში სამი დამატებითი მომსახურება ამოქმედდება.